ai zgâmăgrebebi, romet gâgetet, gurdebse. Carie să acumarot. Da, este că este aris. Și eu am dat niște variante cu unul, șerce uli, este aris. Chodazem carie variante. Titcmiș, mă încarc. Și deja că bșim tuhoși, gămurit scos, mă încarc să gada varnas. Mama vamsi abkhazetshi. Mama vamsi tsikhovana. Misha. Arteti nebismer vintsavda qopqo prezidenti, amas veravni gaqitebda politsam. Ekzetsashi man qasmaro gaqob shopioshi arteti prezidenti ver gaqitebda. Minda Georgi ari ra. Am qolapes, mo aqs dasakmeba. Mo aqs წესრიგი მო აქვს უკეთეს ცხოვრება და საბოლოო ჯამში მო აქვს სიმდიდრე. Მე ადრეც მithkhovs და ეხაც ვიმეორებ. Არამხოლოდ სიღარიბემ უნდა დატოვოს ერთხელ და სამუდამოდ ჩვანეთი. Ეს უნდა იყოს საქართველოს ყველაზე მდიდარი ხალხით დასახლებული რეგიონი და ეს ნამდვილად ასე იქნება, ნახავთ ყველანი თუ არა. Და მე მინდა, მაგრამ სანამ ამ სიმდიდრეს გადავიდოთ, უნდა დავამთავროთ მუშერობა, დავამთავროთ სიღარიბე, დავამთავროთ გაჭირვება. Დავამთავროთ ერთხელ ამუდამოდ უიმედობა. საქართველო მოვიდა სვანეთის დასახმარებლად და სვანეთი შემდგომში იქნება როგორც იყო ისტორიულად საქართველოს თავარი ბურჯი, თავარი გამაძლიერებელი, თავარი სიმკიცის მარაგი. Ai, mai e clar, era, da? Mai e. Ce bate? Ce bate? Să-i spargi, să-i spargi. Marșia, operatorii, da, da.